ვქნათ? აუ, გოგო, არა და გარედან არაფერი არ ეტყობა ვაფშე. აუ, გოგო, რამე ნაწილი ხო არ გაუფუჭდა? აუ, რა ნაწილი ღადაობ? აუ, რა ვქნათ? აბა რა, მატორი სადაა აქ ამ მანქანას? გოგო, რა მატორი, ახალი მანქანაა. აუ, წყალი ხო არ აადუღა? აუ, ნეტა წყალი აედუღებინა რა, ყავას მაინც დავლევდით. აუ, ხო. აბა რა გავაკეთოთ, რა ვქნათ? არა ვარ, ვინმე რო გავაჩეროთ, არა? გოგო! რა? მივხვდი თამო, შენ თავს იცავ, რატომ გაჩერდა მანქანა? რატომ გაჩერდა რა? ანუ მე მგონი რა, ჩემი აზრით, მე მგონი, ანუ დედამიწა ხომ მრგვალია. ხო, მე და მომისმინე, ანუ აი ნახე, დედამიწა ხო ესე ტრიალებს, ხო? ეს არა, ესე. ხო, ესე, ხო ესე ტრიალებს, არა? და ეტყობა ჩვენ მივდიოდით საწინააღმდეგო მხარეს და ალბათ ბუქსაობთ, ჰა? ხო. არა? ანუ იცი რა პოინტია? აი მეტროში რო ესკალატორზე მიდიხარ საწინააღმდეგო მხარეს, აი ეგ პოინტია რა. რო ადიხარ და უკან ხო, მე მგონი მაგიტო და რა ვქნათ, როგორ გავაჩეროთ? აუ, რა ვქნათ? აუ, გუკა ძმაკაცი არის მანქანის ხელოსანი, იცი? ხო და დაურეკე აბა. აუ, ეხა გუკას დაურეკე და გეტყვი რა უნდა ვქნათ. ძალიან პროსტა. ალო! გუკა! როგორ ახარ, რა შვები? მომისმინე, მანქანა გამიფუჭდა და რა ვქნა, გზაზე ვარ გაჩერებული. რა კარბურატორი? რა სვაჩები? რა ჟიკლიორი? აუ, ეს კიდე დაბოლილია იმენა. აუ, გაუთიშე. აუ, კაი, კაი, ხო მივხედავ რა როგორ ვარ. აუ, რა ვქნათ ეკა? აუ, რა გავაკეთოთ? ვინმე მაინც გამოიაროს, რომ რაღაცაში დაგვეხმაროს. აი, რა ხდება, ჩემო კაი, რა გახდა? აუ, აი, ვიყავ. მივე? უკაცრავ. და როდე ვინახე და ეგ მანქანა რო იყო გაჩერებული მე თქვი ხო არ უჭირ. რაც რაც და ამევიკეცი რაში საქმე? აუ, უცხოელი გაეწო შენ თავს ვიცავ. ჰაი, ტურისტი ხო? ჰაი. მაგარი ტურისტი ძალიან. ეგ მე მელაპარაკებია თუ არ გიჭირთ რამე თქვა გეკითხები. აუ, მანქანა გაგვიჩერდა და პროსტო რა ჭირს ახლა აღარ მიდის და რამე ხო? არა პრობლემა ახლა მამას პასატ გადაიგდი დაბალი აქვს და რაცხაც გადაცხებდით ახლა ეგ იქნება და მოზო შევიხედავ აი კარტერი არ იყოს გატეხილი და ეგ. პროსტო ვნახავ რა. მაგარი კაცი ძალიან საყვარელი. აუ თუ გინდა გეხმარებოდი თუ არა რა მაგარია. აი მე რა მაგა, დიდი მადლობა. აი, არა, ძალიან ისეთი. ვაიმე, გავგიჟდები. Facebook-ს არ შევიდეთ. ელიავას გვერდზე დაშლილებში. გოგო, კაი აზრია, მაგრამ ჩემ მანქანას ნეტა ინტერნეტი აქვს. აზრი არა ვარ. ნახო, რა ვქნათ? აი გამარჯობა თქვენი. მაგარი პატრული გაეწო ძალიან. გამარჯობა. უმცროსი ლეიტენანტი ანდღულაძე. თქვენია? უმცროსი? დიახ. აა, უკაცრავად, რამდენი წლის ხართ? 18-ის. მართლა უმცროსი ყოფილხარ. თქვენია მანქანა? კი, აქ ძალიან კაი ადგილას რო დგახართ. ხო, გაგვიჩერდა. წარმოადგინეთ აბა საბუთები. რა? საბუთები წარმოადგინეთ. მე ღადავები, საბუთებს მამაჩემი არ მთხოვს, ბავშვობიდან ისე გამზადდა და შენ მიხარ საბუთებს რომ მთხოვ პროსტა. ე. რა? ეტყობა საბუთები სხვა რაღაცა გონია შენ. არასწორ ადგილას ხართ გაჩერებული და მაგას თუ მაინც ხვდები ქალიშვილო. არასწორ ადგილას რატო ვარ გაჩერებული? აი ეს ნიშანი შენი აზრით რას ნიშნავს? ვიცი რასაც ნიშნავს. მართლა, აბა რას ნიშნავს? რას ნიშნავს და მკრეს იქ. რას ნიშნავს? კრესტით. კრესტი კი გააძრე? არა? არა, როგორ არა კაცო. კაი, ის რას ნიშნავს, აბა? ეტყობა მაგრათა გაქვს ნასწავლი ძალიან ის რას აი, ქვე ვითრო რომ აი 58 წელია. რას ნიშნავს და ის ნიშნავს ნოლიკს. ანუ კრესტიკი ნოლიკი და ის ხუთიანი ალბათ. ვიცი, ნაციონალების პონჩი, არა? ხო? ანუ კრესტიკი ნოლიკი და ნაციონალები რაღაცა. არა, პოლიტიკაშიც მაგარი გარკვეული ხარ, გლიჯავ. აი, ზევით რა არის? ისიც ხო არ იცი? ზევით არის stop. მერე? მერე ანუ რა, სტოპ რა? ანუ რა არის და ანუ რა პონტი იქნება შენი You better stop before you never. You better stop before. მოიცა, აი მოიცა, აი ბოძი ხო არ ჩამოუშვა ზევიდან ბარემ და ისა რა ქვია, კოქტეილს მოკიტა და იმას ჩაგიკვითა კიდე არ არის. ცოდნია ხო? ხო, რაღაცა შეყვანება მაქვს, ორი წუთი აქვს და გამოვალ. ამას შეხედე, რა მაგარი აიფონი გააძრა. რა მაგარი, აუ, დამიბლოცეს რამე. Wi-Fi აქვს. რაო? Wi-Fi აქვს. ვახ, ჩემი თქო ის კეთი კაპოტი ამიხადი, რაღაცა სულელობა ექნება მარტივი და ისეთ სახეები გაქვს თქვენ შტერებს ყოველ დღე ხვდები. ამიხადი ერთი კაპოტი. ამიხადი და გაგივშებ უცებ მოღამაწოლებ. კაპოტი ამიხადე, უთხარი ბებია შენს, გაიგე? ა, კაპოტი სხვა რაღაცა გონია შენ ეთქი, ხო? ეს მოლაპარაკე რა. ამიხადე, ამიხადე. კაპოტი ეს არის, ანუ ის არის კაბა. აუ, მაგრა ხომ რა გააპატროლე. აჰა. აჰა, ზეთი როდის გამოცვალე ბოლოს? აუ, ზეთის გამოცვლა დამავიწყდა. დაგავიწყდა? ხო, ეხლა წყალი აკლია ცოტა. აუ, წყლის გამოცვლას დამავიწყდა, კი მithres ჩამატებ, დამავიწყდა. რაღაცა არ მომწონს, იცი ეს მანქანა. რატო? აუ. ეს ადამიანი ვისია? ჩვენია? ვაიმე თითნა დამავიწყდა, თითნა დამავიწყდა. ხო გაჭედეთ, რა გამიკეთეთ, სად დამტარდეთ? აუ, მაპატიე რა. აუ დეგენერატები. ზეთთან ერთად უნდა გამოგეცვალათ ესე, ეს და დაგავიწყდა. მობრძანდი, მოდიში რა თიკუნა რა. აუ, ვაფშე აღარ დამირეკოთ რა. აუ, დავიწყდით, ეტყობა აპატიეთ რა. ერთი წუთი აქ რა ხდება? ეს როგორ ხდება? აუ, რას? აუ, ეტა? აუ, ოთხივე საბურავი უკეთილია? კი, რატომ მეკითხები? აუ, ერთი აქ არის და. აუ, რა შეიძლება რომ ვიყიდე ოთხივე ეკეთა და. ისა, რაღაცა უნდა კითხოთ. აბა კითხე. აი ეს რა არის? გააგე კარი? აი ეს რა არის? აუ, ეს ძალიან საყვარელია. ჩემო შეყვარებულმა მაჩუქა. არა, ეგ გავიგე, მაგრამ სარკეზე რომ ამხელა რაღაცა გიკიდია, როგორ დადიოდი აქ? აუ, სადაც მინდა იქ დავდებ, ჩემი შეყვარებულის ნაჩუქარია რა. და აი ეს რა არის, აი ეს? ვერ ხვდები, სხვა რა არის, ფენი. ა, ფენია? სალონი გაქვს გახსნილი? არა. ვახ, ჩემი კარგი. მე ერთი იდეა მაქვს ძალიან კარგი, იცი რა შეიძლება ვქნათ? ა მე გეტყვით, უკან თავისუფლად შეგიძლია დუშკაბინა რო ჩაადგმევინო. ანუ თავისი სოლარიუმით რა მე ნომერს მოგცემ და აკეთებენ, ფართი კაია უკან. და საბარგულში აუზი გაკეთდება ხოშიანი, ჩემო კარგო. პროსტა ერთი პრობლემა რა არის, იცი? აი იმას რა უნდა უყო, რა ქვია, აი მასაჟისტის სალონი არ გამოდის უკვე რა. ა ეგეც ზევიდან შეიძლება დაადგა. აი გიჟდება იქ ძალიან კრეატივი პატრულები ხართ პროსტა რა. გიჟები ვარ, ხო იმენა? ძალიან გიჟები ხართ. ვა, ანუ არ იქოქება? თუ რა პრობლემა იყო? არ იქოქება, გაგვიჩერდა და ვეღარ ქოქა. დასაღები შენ აგ თუ შიგნით არის? ა, შიგნით არის, შიგნით არის. იქნებ რამე მოუხერხოთ? რა ხდება? ვახ, რა მაგარი ტიპები ხართ. რა არის? რა მაგარი ტიპები ხართ. ბენზინი არ არის შიგნით. რა? რა? ბენზინი არ არის ხო? აუ, მოვკლა, ვისგანაც ვიყიდე იმას რა? რატო, რას ერჩი? რა რატო ბენზინი თუ უნდოდა არ უნდა ეთქვა? მანქანას თუ ჭირდებოდა ბენზინი? ეგ დაამპალიეთ, ხედავ? აუ, ეხლა რა ვქნა? ხედავ ეგ დაამპალიეთ რა. აუ, რა ვქნა? აუ ეხლა რა უნდა? რა უნდა ქნათ? მოაწექით ეხლა იდექი ასე რაღაც წელი აქ რა. მოაწექი. მოაწექი მიდი. აუ, ჩვენ რა კვეთში მოვაწვეთ? არა ბიჭო მე შენ აქ უნდა მოვაწექი. იცი და ჩვენ უნდა მოვაწვეთ? დიახ. მოაწექი. მოვაწვეთ? ხო. ჩქარა, შენ თავს და არავინ არ დაგვიტანს. დროზე ოღონდ. აუ, გონი მწყდება. მიდი, მიდი, ცოტა აუ, იმისე. დროზე.